მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და საყვარლებო. სულ მალე ახალი 2025 წელი შემობრძანდება. მე კი მინდა რომ ყველას ულევი ბედნიერება, ჯანმრთელობა, ცხოვრებაში წინსვლა, ხვავი და ბარაქა გისურვოთ. ყველა თქვენი სურვილი და ოცნება ასრულებულიყოს. ახლა კი მინდა რომ ჩემს გამორჩეულ მეგობრებს, ნიაკუნას და ელენიკოს გავესაუბრო, რომლებზეც მე, რა თქმა უნდა, ბევრი რამ მსმენია. ნიაკო, ვიცი რომ უკვე 6 წლის დიდი და შესანიშნავი გოგონა ხარ და ისიც გავიგე, თურმე უკვე პირველ კლასში მისულ ხარ და ძალიან კარგად სწავლობ. აუცილებლად მინდა შენი ყველა მეგობარი მომიკითხო ნიაკო, კარგი? შენზე გავიგე, თურმე სექტემბრიდან ცეკვაზე დადიხარ და დარწმუნებული ვარ, ქართული ცეკვები ჩემო ძვირფასო, მართლაც რომ ძალიან გიხდება. იცი, შენმა დამრიგებელმა ნიაკო, ნანა მასწავლებელმა შენზე ძალიან ბევრი კარგი რამ მითხრა. მას შენ ძალიან უყვარხარ. ისიც გავიგე ნიაკო, თურმე ჭადრაკი ძალიან გიყვარს და დარწმუნებული ვარ, შენი დედიკო, მანჩო და მამიკო, ვანო, შენი ძალიან ამაყობენ. ახლა კი პრინცესა ელენიკო, რომელიც სულ მალე 27 იანვარს უკვე 3 წლის იქნება. ელენიკო, ახალ წელს და დაბადების დღეს ჩემო ძვირფასო, ორივეს ერთად გილოცავ. შენზე გავიგე, თურმე ბაღში დადიხარ და თურმე იზომასწავლებელი ძალიან გიყვარს. ისიც ვიცი, რომ შენი იზომასწავლებელი ამასთანავე შენი ნათლია ყოფილა და დარწმუნებული ვარ, მასთან ერთად ძალიან ბევრს ხალისობ და თამაშობ ხოლმე. შენთან მექნება თხოვნა ელენიკო, რომ შენი ლევანი ბიძია და სალომე მამიდა მომიკითხო, კარგი? ისიც გავიგე ელენიკო, თურმე ცეკვა და სიმღერა ძალიან მყვარებია. ხო და თუ ერთხელ ლაპლანდიაში მეწვევი, მე შენ და ჩემმა ელფებმა ერთი კარგად ვიცეკვოთ და ვიმღეროთ, კარგი? ახლა კი დამშვიდობების დრო მოვიდა. ძალიან გამიხარდა რომ შევხვდით. აბა, ბედნიერად! ჰო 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 ჰო!